მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. საქართველომ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ერთ-ერთი ვალდებულების შესრულება დაიწყო. მომავალი წლიდან ძალაში ახალი ტყის კოდექსი შევა, რომელიც დღეს სხვადასხვა კატეგორიებად თყობს, ასევე ცვლის მისი საკუთრებისა და სარგებლობის ფორმას. კანონპროექტი რეგიონებში უკვე აქტიურად განიხილება და დღეს ჩვენ სწორედ ამ პროექტის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის მთავარი მეტყევე ლევან თედიაშვილი და საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე ნუგზარ თათეშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. კანონპროექტი ტყის მართვის სფეროში ძირეულ ცვლილებებს ითვალისწინებს. უფრო კონკრეტულად, თუ რას გულისხმობს ეს ახალი დოკუმენტი, ჩვენ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. საქართველოში 17 წლის წინ მიღებული ტყის კოდექსი იცვლება. ეს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ერთ-ერთი ვალდებულებაა. მთავარი სიახლე კანონპროექტით, რაც მოსახლეობის დიდ ნაწილს ეხება, სოციალური ჭრების სატყეო მეურნეობებით ჩანაცვლება. მოქალაქეს იცით, რომ სოციალური მიზნებიდან გამომდინარე დღევანდელი ეგრეთ წოდებული ხეტყის წარმოშობის ბილეთიც უწევს, თვითონ მოიპოვოს ან გადაუხადოს საკმაოდ ბევრი თანხა იმ მოსარგებლეს, რომელსაც შეუძლია და აქვს ტექნიკური შესაძლებლობები, რომ წავიდეს ტყეში და მოუტანოს მერქანი. ჩვენ მოვიაზრებთ, რომ მეურნეობის გადასვლით ეტაპობრივად უნდა შეიქმნას ეგრეთ წოდებული საქმიანი ეზოები, სადაც მოქალაქეს შეიძლება მივიდეს და შეიძინოს ის მერქანი იმ რაოდენობით, რაც მას საჭიროა. ის მართვასა და მოვლაპატრონობას სახელმწიფო, მუნიციპალიტეტი ან კერძო პირი განახორციელებს. მისი 100%-იანი მესაკუთრე მხოლოდ სახელმწიფო აღარ იქნება. მუნიციპალიტეტის უმრავლესობა მომხრე იქნება იმისი, რომ შეიქმნას სატყეო მეურნეობები. ეს მეტად ხელს შეუწყობს ადგილურ მოსახლეობას მათ ხელმისაწვდომად ტყის მერქანთან. ეს არის მეორე პირველი ხარისხის მერქანი, რომელიც მათ ესაჭიროებათ თავიანთი საცხოვრებელი სახლების და ასევე სხვადასხვა საყოფაცხოვრებო დანიშნულების. რეფორმა ტყის სფეროში კადრების გადამზადებასაც გულისხმობს. ამ მიმართულებით კანონის ამოქმედებამდე 2017 წლის იანვრამდე პროფესიულ კადრებს მოამზადებენ. სხვადასხვა ტიპის ტყის მცველი, ტყის მუშა, სხვადასხვა კვალიფიკაციის მქონე პერსონალი შემოდის აქ, რასაც კოდექსი განსაზღვრავს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კიდევ ის არის, რომ არის 10 წლიანი სამოქმედო გეგმა, სავალდებულო და ამის ფარგლებში უნდა ყველა მოქმედება უნდა ამის ფარგლებში უნდა ხორციელდებოდეს. კანონპროექტს პარლამენტი აპრილში განიხილავს. მისი სრული ამოქმედებისთვის კი მთავრობას 5 წლიანი სამოქმედო გეგმა აქვს გაწერილი. ახალი კოდექსი ძალაში ეტაპობრივად შევა. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, ახალი კანონი არაერთ ცვლილებას ითვალისწინებს, თუმცა მთავარი რის გამოც 1999 წელს მიღებული ტყის კოდექსი იცვლება, ტყეში არსებული მძიმე ვითარებაა გარემოს დაცვითი პრობლემების თვალსაზრისით. ბატონო ნუგზარ, როგორ ფიქრობთ, რამდენად დაცული იქნება ტყე ამ კანონპროექტის უკვე სრულად ამოქმედების შემდეგ? გმადლობთ უპირველესად მივესალმე მაყურებელს. ალბათ ძალიან დროულია ტყის დღევანდელი ახალი კოდექსის შემოტანა, რომელიც 2017 წლის 1 იანვრიდან შედის ძალაში. სწორედ ტყის მართვას, მოვლას და აღდგენას ემსახურება ტყის ეს კოდექსი. თანაც გათვალისწინებულია საკუთრების რამდენიმე ფორმა. აღარ არის უზურპირებული, რომ სახელმწიფოს საკუთრებაში უნდა იყოს ტყე. ის შესაძლებელია იყოს როგორც მუნიციპალურ, ასე კერძო საკუთრებაში. 100%-იანი მფლობელი მხოლოდ სახელმწიფო არ იქნება. კი, ან მხოლოდ სახელმწიფო აღარ იქნება. ანუ მოხდება ტყის, ასე ვთქვათ, მუნიციპალურ საკუთრებაში გადაცემა მუნიციპალიტეტის სურვილის საფუძველზე. და არ არის ეს სავალდებულო, რომ აუცილებლად მუნიციპალური უნდა იყოს. ვიდრე აი ამ საკუთრების ფორმებს დავუბრუნდებოდეთ, ბატონო გზა, კონკრეტულად გარემოს დაცვის თვალსაზრისით, ანუ ფიქრობთ თქვენ, რომ ეს კანონპროექტი მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ამ პრობლემების მოგვარებას? სავალდებულოდ არის შეტანილი ტყის აღდგენა, ტყის მოვლა. გარდა ამისა, ტყე იყოფა როგორც სამეურნეო ტყე, სადაც ყველანაირი ჭრა იქნება დაშვებული, ასევე საკურორტო სარეკრეაციულ ტყეთ და ასე შემდეგ, დაცვითი ტყე, სადაც საერთოდ აკრძალული იქნება ნებისმიერი ჭრა. ამიტომ აი ეს კატეგორიები უკვე ემსახურება აღდგენას. გარდა ამისა, სატყეო მეურნეობებს ისევ მიეცემათ უფლება ტყის აღდგენისა, რომელიც იმ კოდექსის საფუძველზე, მე მახსოვს ალბათ 2007 წელი იყო, მათ ასე ვთქვათ სანერგე მეურნეობები ფაქტიურად ჩამოერთვათ, რაც ტყის აღდგენას ემსახურებოდა.
ამ კანონში ეს უკვე სავალდებულო იქნება, მიუხედავად იმისა, დღე იქნება სახელმწიფო საკუთრებაში, მუნიციპალურ საკუთრებაში და კერძო საკუთრებაში. კი ბატონო, ყოველას თავისი გეგმა ექნება, წარსადგენი და რომელსაც დაამტკიცებენ და იმ გეგმის მიხედვით იმუშავებს შემდეგ. აცლიანი მართვის გეგმა და ყოველწლიური სამოქმედო გეგმა. ეს იქნება სავალდებულო, რასაც ეს კოდექსი განსაზღვრავს. როგორც ბატონმა ნუგზარმა განაცხადა, ბატონო ლევან, დღე იყოფა კატეგორიებად, იქნება დაცული დღე, საკურორტო დღე, სარეკრეაციო დღე და ასე შემდეგ, სამეურნეო დღე და ასე შემდეგ. გარემოს დაცვის თვალსაზრისით დღეების ასე დაყოფა რას შეცვლის, რატომ ყოფენ დღეებს? რა თქმა უნდა, დღეების ასე დაყოფა უფრო გარემოს დაცვის კუთხით უფრო მისაღებია, იმიტომ რომ უკვე კონკრეტულად არის გამიჯნული დღეები კატეგორიებად დაიყო. წინა დღის კოდექსში, 99 წლის კოდექსში არ იყო ასე სრულყოფილად ჩამოყალიბებული და ეს რა თქმა უნდა უფრო მეტად ხელშეუწყობს გარემოს დაცვის ფუნქციების შესრულებას. იმიტომ რომ ყოველას ექნება თავისი კონკრეტული მართვის რეჟიმი და ამიტომ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ახსენეთ ბატონო ნუგზარ, რომ დღე იყოფა მოკლედ საკუთრების ფორმებით იცვლება. აქამდე თუ სახელმწიფო ფლობდა 100%-იანი წილი, ასე ვთქვათ, 100%-იანი ფლობელი იყო სახელმწიფო, ახლა მოდის კიდევ ორი ფორმა ემატება, შესაძლოა მუნიციპალური საკუთრება გახდეს დღეები და ასევე შესაძლოა გახდეს კერძო საკუთრება. როგორ ფიქრობთ, აი საკუთრების ფორმის დაყოფა რას შეცვლის? ეს თვითონ კოდექსი ამაში გვეუბნება, რომ აღარ არის უზურპირებული დღე. დღე აღარ იქნება ერთ საკუთრებაში, თუ კი ნებისმიერ მუნიციპალიტეტს შეეძლება ჩამოაყალიბოს 10 წლიანი მართვის გეგმა და ითხოვოს ტყის მუნიციპალურ საკუთრებაში გადაცემა. მას ექნება ამ ტყის მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული ტყის მართვის ორგანო, ის ჩამოაყალიბებს 10 წლიან მართვის გეგმას და მერე ვალდებული იქნება ყოველწლიურად სამინისტროს წარუდგინოს მთელი წლის გაწერილი სამოქმედო გეგმა. ანუ მაკონტროლებელი იქნება ისევ დეპარტამენტი, რომ ეს ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილია, რამდენად არის შესაბამისობაში ტყის აღდგენასთან, ტყის მართვასთან, ტყის ასე ვთქვათ ეკონომიურ გამოყენებასთან, რათა მუნიციპალიტეტმა აქედან უნდა მიიღოს სარგებელი. აი ამ ყოველწლიური სამოქმედო გეგმის დამტკიცების შემდეგ ეძლევა მას ამ ღონისძიებების განხორციელების უფლება. ამ გეგმის ერთწლიანი ყოველწლიური სამოქმედო გეგმის დამტკიცების გარეშე არც მუნიციპალიტეტს, არც კერძო პირს ამ ტყეში, მის საკუთრებაში არსებულ ტყეში ღონისძიებების განხორციელების უფლება არ ექნება. და კიდევ ერთი ძალიან კარგი რამ არის შეტანილი, ასე ვთქვათ, ემატება საზოგადოებრივი მონიტორინგი, რომ საზოგადოებასაც, აი სწორედ საზოგადოებასაც შეუძლია ამ ტყეში, მიუხედავად იმისა, რომ მის საკუთრებაში არ შედის, ჩაატაროს მონიტორინგი. მონიტორინგის უფლება ეძლევა. ნებისმიერი ფორმით ამისათვის მუშავდება კიდევ თანამდები, ანუ კანონქვემდებარი აქტები, რომელიც მზად უნდა იყოს ზოგიერთი 1 დეკემბრისათვის, 2016 წლის 1 დეკემბრისათვის და ზოგიერთი 2017 წლის 1 იანვრისათვის. ესენი მუშავდება, რომელსაც ამ ყველა დებულებას დაარეგულირებს უკვე კანონქვემდებარი აქტები. ის კოდექსი, ეს არის ძირითადი კანონი, რომლის მიხედვით შეიძლება კიდევ რამდენიმე კანონი და აი ეს კანონქვემდებარე აქტები დაარეგულირებენ არა მარტო ამას, არამედ თუნდაც კენკროვანის და ასე ვთქვათ არამერქნული რესურსის, ტყის არამერქნული რესურსის მოსახლეობის მიერ გამოყენებას. კი ბატონო, გამოყენებაზე გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებ. ბატონო ლევან, თქვენ რამდენად მიესალმებით ან რას ფიქრობთ მუნიციპალიტეტებისთვის ტყეების გადაცემის საკითხზე? გასაგებია, რომ ჯერ ამისთვის მუნიციპალიტეტები მზად არ არიან, გასაგებია, რომ ამ მიმართულებით ძალიან დიდი სამუშაოა შესაძლებელი, მაგრამ აი ამ საკუთრების ფორმებთან დაყოფასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ და კონკრეტულად იმაზე, რომ შესაძლოა მუნიციპალიტეტებსაც გადაეცეთ ტყე სამართავად? რა თქმა უნდა, ტყეები უკვე შესაძლებელია, აღარ იქნება მარტო სახელმწიფო საკუთრებაში, იქნება კერძო, როგორც კერძო მესაკუთრებ, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიულ პირებს შეუძლია და იქნება კიდე მუნიციპალური ტყეები, რომელიც მუნიციპალიტეტს გადაეცემა 10 წლის მართვით პირველ ეტაპზე მართვის უფლებით. ეს ძირითადად იქნება სამეცნიერო კომისიის დასკვნის საფუძველზე შეესწავლება, წარმოადგენენ როგორც ბატონო ნუგზარმა ბძანა, ჩატარდება ჯერ ალბათ ინვენტარიზაცია, წარმოადგენენ მე სამოქმედო გეგმას, 10 წლიან სამოქმედო გეგმას. ამის შემდეგ იმპერია ყოველწლიურად დამტკიცდება, ანუ მათი სამოქმედო გეგმა და შემდეგ 10 წლის შემდეგ, როდესაც ჩატარდება ეს დღის მოვლა, აღდგენა იქნება, გამოყენება იქნება ტყის რესურსების,
ისე სამეცნიერო საბჭოს დასკვნის საფუძველზე სამინისტრომ იღებს გადაწყვეტილებასო და ეს ხეთქო უკვე კერძო საკუთრებაში გადაეცეს უკვე მუნიციპალიტეტის კერძო საკუთრებაში. ეს მარტო ეს არის ნებაყოფლობითი, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის გადასაწყვეტილებაში. თავარი მიზანი ამ პროექტის მაინც არის ის, რომ გარემო გქონდეს უფრო დაცული. რა თქმა უნდა. ტყეების ასე საკუთრების ფორტყეებისთვის საკუთრების ფორმის შეცვლა. ამ მიმართულებით რას შეცვლის ბატონო გზა, როგორ ფიქრობთ თქვენ? შეცვლის იმას, რომ აი ეს დებულებები, რომელიც მიღებული იქნა ბოლო ხანს, დღესაც ფაქტიურად ტყის კოდექსი მოქმედებს და იგივე კანონებში ვცხოვრობთ სამწუხაროდ. აი ეს შეტანილი დებულებები 99 წელს მიღებული ტყის კოდექსში შეტანილი დებულებები ძალიან ცუდად აისახა ჩვენი ტყეების რეალურ მდგომარეობას. იქ არ იყო გათვალისწინებული აღდგენა, არ იყო გათვალისწინებული დაცვა, არ იყო გათვალისწინებული ტყის გამწმენდა. ამჟამად ანუ რომელიც ამოქმედება ახალ ტყის კოდექსში, ეს ყველაფერი გათვალისწინებულია. ძველში არ იყო. დიახ, ამჟამად რომელი კოდექსითაც ხელმძღვანელობს? ჯერჯერობით რომელიც მოქმედებს. კიბადონ, ამას გულისხმობდი. ანუ ეს კოდექსი არ ითვალისწინებს და არ ავალდებულებს. შემდეგ აი ეს შეტანილი ცვლილებები და გახსოვთ ალბათ ტყე ეკონომიკის სამინისტროს გადაეცა სამართავად. აი სწორედ ეს იყო ერთ-ერთი დიდი, ასე ვთქვათ, ტყის განადგურების ფაქტორი. რატომ? იმიტომ რომ მხოლოდ ეკონომიკური კუთხით უდგებოდნენ და არა გარემოს დაცვითი კუთხით. და არა აღდგენის თვალსაზრისით. ხო, ტყე მათ დაინახეს როგორც რესურსი, მაგრამ ვერ გაითვალისწინეს რომ ეს ბუნებრივი რესურსია. აღდგენას არ ექვემდებარება ძალიან ძნელად, 70 წელი უნდა აღდგენას, ტყის აღდგენა რომ მოხდეს. ამას ეკონომიკის სამინისტრო ვერ გაითვალისწინებდა, იმიტომ რომ იქ გარემოსდამცველები არ მუშაობენ. აი სწორედ ამან იმოქმედა ჩვენს ტყეებზე უარყოფითად და გაჩნდა მინდორები. სხვათაშორის ამ კოდექსში არის საზღვრის შეცვლის, ტყის საზღვრის შეცვლის, ასე ვთქვათ, პოზიცია კანონ პროექტში, რომელსაც შეუძლია შეცვალოს ტყის საზღვარი, რომელიც აქამდე აკრძალული იყო და მინდვრები, რომელიც საძოვრებად ქცეული, თუნდაც ჩვენს რეგიონში, იმიტომ რომ აუშვა წყალთბილის ტყეში და იმაში საშნელი მდგომარეობა იყო, საძოვრებად ქცეულიც კი საპყეო მეურნეობას ეკუთვნოდა, საპყეოში შედიოდა, მაგრამ ტყი აღარ იყო. რეალობაში ტყი აღარ ქონდა. გასაგებია, თუმცა ამის აი ამასაც კი არეგულირებს. საშუალებას ითვალისწინებს აუცილებლად ახალი კანონი. კი ბატონო. ახალი კანონი უკვე არეგულირებს ამასაც. ის რაზეც სიუჟეტში ჩვენი რესპონდენტები ყურადღებას ამახვილებენ არის კადრების მომზადების საკითხი. სატყეო პოლიტიკის ხელმძღვანელი საუბრობს იმაზეც, რომ ამ მიმართულები ძალიან სავალალოა მდგომარეობა დღეს მოკლედ სატყეო სფეროში. როგორ ფიქრობთ, რატომ არის ასეთი ცუდი მდგომარეობა სატყეო სამსახურებში? კადრების კუთხით მოგახსენებთ, კადრები რა თქმა უნდა არასაკმარისი არის სატყეო სფეროში, არის დეფიციტი პროფესიონალი კადრების. რითია ეს გამოწვეული? Ну, წლების განმავლობაში ამ დარგს ყურადღება არ ექცეოდა და ძირითადად მაგით არის და ახლა ეს უკვე ახალ კოდექსში არის გათვალისწინებული და უკვე ხელმძღვანელობაც მიდის იკითხება, რომ კადრების კვალიფიკაციის ამაღლებაზე მუშაობენ, შეიქმნება სპეციალიზირებული სკოლები, ტექნიკუმები, სადაც მოხდება უკვე კადრების გადამზადება. და ახალი კადრები ალბათ მელოდებით, რომ შევსება მოხდება სათავე. კი ბატონო. ის რაც ყველაზე მეტად მოკლედ ისაც ყველაზე მეტ ადამიანს ეხება ამ კანონ პროექტში, ეს არის სოციალური ჭრები. ჩვენ დავინტერესდით თუ რა პრობლემებია დღეს ამ თვალსაზრისით სოფლებში და გადავიღეთ სიუჟეტი სოფელ ბოგაში. მოდით ვნახოთ დღეს რა პრობლემების წინაშე დგანან ადგილობრივები ტყის რესურსის როგორც მერქნის გამოყენებასთან დაკავშირებით. ლობიოში სადროგიდოს იმალას ვერ მოძლავდიერ დაგაჯარიმებენ. ახალციხეში სოფელ ბოგაში, სადაც 53 კომბლი ცხოვრობს, ადგილობრივები ტყიდან საშეშე და სამასალე მერქნის გამოტანაზე ჩივიან. რა არის ეს? ორ კილომეტრიც არ არის. კილომეტრი იქნება, ჰა? ხაზი გამოს. გორგაძეების ექვსულიან ოჯახს რომელი მთელი წლის განმავლობაში უნთია. სოფელში, სადაც ბუნებრივი აირი არ აქვს, ხე მხოლოდ გასათბობა და არ სჭირდებათ. გაზი არ მაქვს როგითაც, თუ შეშა საჭმელისთვისაც, ურუსთვისაც, ყველაფრისთვის.
ადგილობრივების თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ბოგას ტყე ესაზღვრება ხშირად მათთვის ხე კილომეტრობით დაშორებულ სოფლებში და ისიც ისე გვიანი ინომრება, რომ დაზამთრებამდე დაბინავებას ვერ ასწრებენ. 10-12 კილომეტრი მაინც გვინდა, მაინც ახლა ამ სოფელში არ იცი. და რეალურად რამდენის გამოტანის საშუალებას გაძლევენ? 15 გვაძლევენ, მაგრამ პირადად არ გვაძლევენ იმდენს არა. გვეუნებიან, გეკუთვნით, მაგრამ რო ჩახვალიქა, მერე მოგიწერენ ხელზე 5-ზე, 3-ზე და ასე. ბოგაში ამბობენ, რომ შეშას ცოტა სამასალე მერკანსკის საერთოდ არ აძლევენ. ამიტომ სოფელში თითქმის ყველა საქონლის სადგომი ნგრევის პირასაა. აი პოლები. დაგრეულია სულა. აგები არ მაქვს. გარდა საქონლის სადგომებისა, ბოგაში მორღვეულია თითქმის ყველა ღობე. ზაბორცამოდი პრავოლკის მაგ შემოღობილი. სოფელში პრავოლკას გავა შემოღობა, სახლის წინ, სამარცხინოთა. ახლა წერავ თუ დავწერო თან იმაში. და სექტემბრის ბოლოს იქნება, ო ისიო, პასუხიო. ახლა და წერავ, გაცხადებასო. წავა თბილისში და მე სექტემბრის ჩამოვიდო. სექტემბრის ბოლოს მიიღეთ პასუხსო. ბოგელები ფიქრობენ, რომ ვითარება სწორედ ეს ბიუროკრატიული პროცედურები ართულებს. ამასთან გამკაცრებული კანონიც ერთვის. ბილეთით მოჭრილი ხე სახლამდე განსაზღვრულ ვადაში უნდა მიიტანო. ამის გამო კი ადგილობრივებს ხშირად აჯარიმებენ. ეიგერ კობას მიჭი და აჯარიმეს. ბექაი. ეს ცნობილადეები და აჯარიმეს. ჩერცვაძე. სოფელში მთავრობას ყურადღებას თხოვენ. აქ ჯერ ტყის ახალი კოდექსის კანონ პროექტის შესახებ, რომელსაც რეგიონებში უკვე განიხილავენ, არაფერი იციან. თუმცა ამბობენ, რომ მხოლოდ კანონის დაწერით საშეშე მერქნის პრობლემას მაინც ვერასდროს გადაჭრიან. ბატონო ლევან, თქვენით მინდა დავიწყო, ეს ახალი კოდექსი ამ ადამიანებისთვის რას ცვლის? აი მოვისმინეთ, რომ ბოგაში პრობლემა აქვს საშეშე მერქანზე, სამასალე მერქანზე და ასე შემდეგ. რას შეცვლის ახალი დოკუმენტი ამ ადამიანებისთვის? ახალი კოდექსი ძროძი ძალაშირის 2007 წლის 1 იანვრიდან ეს ჯერ კიდევ განხილვის პროცესია. რაც შეეხება თვითონ მოსახლეობისთვის, წე არის მორგებული არის ეს ახალი კოდექსი ნებისმიერ როგორც სახელმწიფო გათვალისწინებული სახელმწიფო ინტერესები, ასევე გათვალისწინებული მოქალაქეების მუნიციპალიტეტების ინტერესები და რაც შეეხება საშეში და სამასალე მერქნის მოპოვებას, სატყეო პოლიტიკა ასეთი არის, რომ უნდა ჩამოყალიბდეს მეურნეობები, სატყეო მეურნეობები, უნდა ქონდეს სატყეოს დამზადების საშუალება. და სრულისამებრ მე მოხდი იქნება საქმიანი ეზოები, სადაც მოხდება ამ ხეტყის დასაწყობება, სატყეოს მე დამზადებულ ხეტყის დასაწყობება და სრულებს შეუძლიათ როგორც საშეშეს სამარკ და სამასალი მერქნის შეძენა. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ეტაპობრივად მოხდება, ხო ეს არა ეს ასეთი ოლად გადასაწყვეტის საქმე, ერთ ხელის დასმით ეს არ გაკეთდება და ეტაპობრივად გადავალთ უკვე ამ დახეთკის დამზადებას. აბანელება თუ სწორად მესმის, აქ იგულისხმება ის, რომ ტყეში შევა მხოლოდ ის ვისი საკუთრებაც იქნება. ის გამოიტანს დამზადებულ მასალას, ეს იქნება საშეშე მერქანი თუ სამასალე მერქანი და როგორ ვთქვა, ამ საქმიანი ეზოებიდან მოხდება განაწილება, ამას გულისხმობს პირველი ვერსია დოკუმენტის. რაც შეეხება მუნიციპალურ საკუთრებაში გადასულ ტყეებში, აქაც რა თქმა უნდა შეიძლებათ იგივე პრინციპით დამზადება როგორც მუნიციპალიტეტებს, ასევე მოსახლეობასაც. იგივე უფლება მოვალეობები იქნება. და ასე რომ მოსახლეობას არ შეეზღუდება არც საშეში და არც სამასალე მერქნის მოპოვება. დიახ. პირიქით, მე დავუმატებდი, ეს სწორედაც რომ მოსახლეობაზეა მორგებული. მოდით ესეთი პირობითად უწოდოთ ძველი კოდექსი და ახალი კოდექსი, რომელიც 2017 წელს. კი ბატონო. ძველი კოდექსით ნებისმიერ მე მოусმინე და იმ რესპონდენტის ასე ვთქვათ ჩივილი ძალიან გასაგები იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ეს მარტო მისი პრობლემა არ იყო, ანუ მაცხოვრებლების უმრავლესობის პრობლემაა. ასეა თითქმის ყველა სოფელში. ვერგან ყველა სოფელში. აი ძველი კოდექსით, ანუ დღეს მოქმედი კოდექსით, მას ჟოლოს მოკრეფის უფლება არ ქონდა. ლიცენზია უნდა აიღო და ჟოლო მოეკრიფა, მოცი მოეკრიფა. წარმოიდგინეთ ახლა სვირი ბოგა, რომელიც შედის აქ და კენტროვნებს. თითქმის ტყეში ცხოვრობენ ეს ადამიანები, სოფელში გამოდიოდნენ ამ ძველი კოდექსით, გამოდიოდნენ უკვე დანაშაულის ჩამდენები. იმიტომ რომ მათ ლიცენზიის გარეშე მოკრიფეს ჟოლო, მოკრიფეს მოცვი. ანუ მათი დაჯერინება შეეძლო სახელმწიფოს. ახალი კანონმდებლობით, ახალი კოდექსით არა. შესულა ტყეში თავისუფალია. ეს არამერქნული რესურსები, რომელიც უკვე ცალკე დებულებით არის განსაზღვრული, მათთვის არის უფასო.
სვათაშორის ფიჩხის განმარტებაც კი შევიდა ახალ კოდექსში და ფიჩხის გამოტანა 2017 წლიდან უფასო იქნება მოსახლეობას. აქამდე როგორ იყო ბატონელებმა ამჟამად მოქმედი? უფასო შეეძლოთ ფიჩხის. აქამდე ასე იყო. ფიჩხი რაც შეიძლება ფიჩხის უფასო შეეძლოთ. ოღონ კი ბატონო. ოღონ ვეთახმები ლევანს, ოღონ ფიჩხის განმარტება არის. არის განმარტება. ნებისმიერ მეტყვებს შეეძლო ჩაეთვალა ეს ფიჩხი, ჩაეთვალა რომ ეს არ არის ფიჩხი და დაეჭერინებინა. აი ამაშია სხვაობა. ეხლა კონკრეტულად აღიწერა, როდესაც 6 სანტიმეტრზე მეტია ფიჩხათ აღარ ითვლება, როდესაც დიამეტრი 6 სანტიმეტრს აღემატება. 6 სანტიმეტრზე ქვემოთ ეს არის ფიჩხი. ფიჩხი არის უფასო ნებისმიერი მოხმარებლისათვის. მით უმეტეს აი ეს ბოგა, რომელსაც ტყი აკრავს გვერდით, ის ფიჩხს უფასოდ გამოიტანს. უფასოდ მიიღებს, მომარაგდება, ეს მისთვის უფასო იქნება და ამით ორივე ისარგებლებს როგორც მოსახლე, ასევე ტყე. ტყე გაიწმინდება და აქამდე მას მის დაჯარიმება შეეძლო. ხო, მაშინ გასაგებია რომ თანაბრად ეძლევა ყოველს ტყიცარგებლობის, ანუ მერქანზე მაგ ამ შემთხვევაში ეს აქცენტი გასაგებია, მაგრამ გარკვეულწილად ხომ არ გაზრდის ხის ღირებულებას, ანუ რამდენად შეძლებენ ადგილობრივები რომ უკვე დამზადებული და გამოტანილი გნებავთ სამასალე, გნებავთ საშეშე მერქანი ამ საქმიანი ეზოებიდან შეიძინონ? მოდი ასე. ძალიან კარგი კითხვა, დიდი მადლობა პირიქით. ეს შეამცირებს ფას. იმიტომ რომ როდესაც ინდივიდუალურად მიდის დასამზადებლად და უშოთ ოჯახი, მან უნდა იქირაოს ტრანსპორტი, მან უნდა საწავითო ზრუნველყოს, მოჭრაო ზრუნველყოს, ნუ ბილეთის ღირებულებაზე აღარ ვამბობ. რეალობაში ეს უჯდებოდა, მანქანით მოქონდათ რეალობაში როგორ ხდებოდა, მანქანით მოაქვს მძღოლს და იზღირ 700-800 ლარი, როდესაც ნუ 10 კუბური მეტრიც არ არის დატვირთული. როდესაც დამზადება იქნება ასე ვთქვათ ორგანიზებული, მას დაამზადებს ტყის მუშაკი, რომელმაც უკვე იცის, ანუ აი ეს განათლების პრობლემა რომელიც იყო. ანუ იქ შევასწავლოთ კონკრეტულად ამ მიმართულებით სპეციალიზებული ადამიანები. ამაში ახალციხე გამორჩეულია, იმიტომ რომ ახალციხის პროფესიულ სასწავლებელში დაიშვა უკვე ამის მომზადება. ანუ ორ რეგიონში უნდა მომზადდნენ ეს კადრები და ერთ-ერთი არის ჩვენი. ერთ-ერთი არის ჩვენი და ახალციხეში იქნება სწორედ ტყის მუშაკის და ტყის სპეციალისტის მომზადების კურსები. ორწლიანი კურსია, ტყის მუშაკისთვის საკმარისია ერთწლიანი მომზადებაც, ხოლო ტყის სპეციალისტისათვის აუცილებელია ორწლიანი მომზადება სერტიფიკატის საფუძველზე. ანუ ფიქრობთ, რომ სწორედ ეს გააიაფებს ამ პროდუქტის მოყოლებას? ეს არის პირველი ნაბიჯი ხეტყის ბაზრის ჩამოყალიბებაზე, ის რაც თელსოფლიოში აპრობირებული. ჩვენ ვერმიშელის საყიდლად არ გავრბივართ ქარხანაში, არ ვამზადებთ ჩვენ თვითონ და ავყიდულობთ. ვერმიშელს ყიდულობ ჩვეულებრივ მაღაზიაში. ასევე ეს თქვენი რესპონდენტი ბოგელი ზუსტად იმ ტყის პირას დამზადებულს, დახარისხებულს იქნება იქ ასე ვთქვათ წვრილი, საწვავი, დაჭრილი, დაუჭრელი. და განსაკუთრებით სამასალე მერქანზე იყო პრობლემა, იმიტომ რომ ამბობენ რომ დაანგრეულია არა ლიმიტირებულად, რომ 10 კუბური მეტრიდან 7 კუბური მეტრი მერე მთიან რეგიონებს 15 კუბური მეტრამდე მისცეს. არა ასე, არამედ რაც მას სურს, ის შეიძინოს და შეიძინოს რამდენიც უნდა და თანაც შეძლებით იაფაში ვიდრე დღეს არის. ანუ ლიმიტირებული აღარ იქნება, ხო ბატონო ლევან? მე მოგახსენებ, ლიმიტირებული საერთოდ თუდესაც სატყეო ტყე გაფებს ხოვს, თვითონ ტყერის საშუალებასაც იძლევა, იმდენი უნდა დაბეჭდოთ. აქ არ არის განსაზღვრული, უნდა მაინდა მაინც სიტყვაზე ვამბობ, რაღაც გარკვეული რაოდენობა 1000, 2000 უნდა დაიბეჭდოთ. ტყერის საშუალებასაც გვაძლევს. იმდენი უნდა გამოვიტანოთ. და როდესაც ეს დამზადებები იქნება, სადრომელსაც თვითონ ეს სპეციალიზებული ტყის მუშაკები შეასრულებენ, რა თქმა უნდა, ჩვენი ზედამხედველობის ქვეშ, სატყეოების ზედამხედველობის ქვეშ, აქ უკვე განსაზღვრული იქნება რაოდენობა, აი რამდენი შესაძლებელი, რამდენი მოიჭრება, ჩამოვა, დასაწყობდება და აიქიდან უკვე შესაძლებელი იქნება გაიც. ლიმიტირებულში ვიგულის როცა გკითხეთ რომ ანუ ერთ მოსახლეზე ან ერთ ოჯახზე აღარ იქნება ლიმიტირებული, რომ დავუშვათ იმას, შეუძლია მხოლოდ წლის განმავლობაში დავუშვათ მიიღოს მხოლოდ 7 კუბამეტრი სამასალე მერქანი ან დავუშვათ 12 კუბამეტრი საშეშე მერქანი? ეს ვიგულისხმე. ანუ სურვილის მიხედვით გასაგებია, სწორედ ეს ვიგულისხმე. ამიტომ დაჭიდება თამუნა, ნებისმიერ ყიდველ შეეძლება იყიდოს, როგორც დღეს არის, რომ უნდა იყოს დაკოტრილი 1 მეტრზე მეტი არ უნდა იყოს, ეს აღარ იქნება. მას ღობისთვის ჭირდება დაუშვათ თუნდაც 2 მეტრიანი და შედარებით მისთვის ხელმისაწვდომი ფასია, ის ამას იყიდის.
ანუ რაც ჭირდება, იმას იყიდეს და იმდენს იყიდეს, რამდენიც ჭირდება. და უფრო მარტივად შეძლებენ თავიანთი ღობეების და საქონლის სადგომების და ეს ალბათ გაჭირდება პირველ წელს, სანამ ეს ჩამოყალიბდეს რეალურად, იმიტომ რომ როგორც ლევანი ბრძანა, დღეს ის რესურსი უკვე გამოვაცალეთ, ამიტომ მისი აღდგენა საჭირო. 31 გრადუსიდან 35 გრადუსამდე დახრილ ფერდობზე 35-ზე ზევით საერთოდ ჭრაგრძალულია და ის დაცული. უკეთ რა თუ არ ვწდები ეს კანონში ახლაც ამჟამად მოქმედ კანონშიც ასეა, ხო? მაგრამ რამდენად სრულდება ბატონო ლევან? რა თქმა უნდა, სრულდება 35 გრადუსზე ზევითკენ ჩვენ ტყეგაფები არ აღვა გამოყოფილი და ამიტომ საქართველოს კანონმდებლობა გრძელავს. კი ბატონო. და 35-დან მესორე და მაზე მინდო და ხაზი გამესვა. 31-დან 36-მდე შეზღუდვა იმისი, რომ მხოლოდ 50%-იანი შეიძლება დაეშვას ტყის მართვაში, იმიტომ რომ 50%-ზე ნაკლები დათარვა აღარ უნდა მოხდეს. ამ შემთხვევაში უკვე იკრძალება. გასაგებია, კიდევ ერთი რაც ყველაზე მთავარია, მოკლედ, იცვლება ტყის სარგებლობის არამხოლოდ საშეშე და სამასალე მერქნის გამოყენების ფორმები, ასევე იცვლება მაგალითად საძოვრის ტყე, როგორც საძოვრად რო გამოვიყენოთ, ასევე იცვლება თუ დაუშვათ ფორმა იმისა, თუ როგორ უნდა მივიღოთ ნებართვა, რომ დაუშვათ დროებით გარკვეული სადგომი ჩავდგათ ტყეში და ასე შემდეგ. თუნდაც აი მოდით ყველაზე უფრო როგორ ავთქვა ფართოდ გამოყენებადი და ესეთი პრობლემა ჩვენ და საძოვრების საკითხი. ბატონო ნუგზარ, ეს თავდაპირველად გარკვეულ პროტესტის გრძნობას ხომ არ გააჩენს მოსახლეობაში, მაინც სიახლია? აი რას ფიქრობთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? ამ შემთხვევაში აი როცა იმ ტყეების კლასიფიცირება მოხდა საკურორტო და სარეკრეციო ტყეებში, დაცვით ტყეებში და ასე შემდეგ, იქ შემოდის ნიშნულები. აუცილებლად იქნება ტყის პირზე ნიშნული, რომ ძოვება აკრძალულია. დანარჩენ ტერიტორიაზე ძოვება იქნება ნებადართული ყოველგვარი ლიცენზიის და ყოველგვარი მოსაკრებლის გარეშე. და იქ სადაც აკრძალულია, ყველა ნებისმიერ შემთხვევაში აკრძალული იქნება? არა, ნებისმიერ შემთხვევაში არ იქნება აკრძალული. იქ სადაც ეს უკვე ტყის მართვის ორგანოს კომპეტენცია იქნება. მას შეუძლია დაუშვას დროებითი ძოვება ან აკრძალოს, თუ კი იქ მან ნარგავები დარგო და ეს ნარგავები, ასე ვთქვათ, ზრდასრულები ჯერ არ არის. ანუ გახარებული არ არის. მას შეუძლია დროებით აკრძალოს. აქ იმაში ძოვება. ამიტომ ეს კარგად არეგულირებს ეს ტყის კოდექსი ამას, რომ სად შეიძლება ძოვება და სად არა. იქ ნიშნული იქნება. და ნიშნულების პირველად შემოდის საქართველოს ტყეებში. გასაგებია. ძალიან კარგია ბატონო ლევან. სხვადასხვა კატეგორიის ტყეებია. საინტერესოა, რომელი კატეგორიის ტყიდან იქნება შესაძლებელი რომ მოიჭრას საშეშედ და სამასალეთ ხე და ასევე ტყის სარგებლობის სხვა ფორმები რომელ ტყეებში, რომელი კატეგორიის ტყეებში გამოიყენება? აი მაგალითად რო წარმოვიდინოთ, საკურორტო ტყეში მაგალითად კენკრის მოპოვება დაშვებული იქნება? ან დაუშვათ, მხოლოდ სამეურნეო კატეგორიის ტყეში იქნება დაშვებული რომ მოიჭრას შეში ისთვის დაუშვათ ხე? ანუ ეს რო აგვიხსნათ, როგორ დარეგულირდება? ესე იგი, ძირითადად სამეურნეო ტყეში განხორციელდება ტყის სარგებლობის სახეები, ეს იქნება როგორც მერქნის მოპოვება, ასევე საშეში, ასევე სამასალე მერქნის მოპოვება. რაც შეეხება კენკრას და ხის მეორე ხარისხოვან პროდუქტებს, სასოკო კენკრა თურაც რაც არ უნდა იყოს, ეს ყველგან შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა. არის განსაკუთრებით დაცვით ფუნქციები, სადაც არის აი აკრძალული ზონა, აი ზოებაზე, აი მართალებიდან ეს აგმას გადაწყვეტს ტყის მართვის უფლების მქონე ორგანო, სადაც შეიძლება შესაძლებელი, კი რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ისეთი ტერიტორიები თვითონ სამეურნეო ტყეში, დაუშვათ თუ სატყეოს აქვს ან ტყის მომლის აღდგენის ღონისძიებები ჩატარებული და ეს იგივე კულტურების დარგვა აქვს ან მოვლა და აქ უკვე აკრძალული იქნება ბანერა იქნება განთავსებული, სადაც რაღაც გარკვეული დროის მანძილზე შეზღუდვა იქნება ძოვებაზე. რაც შეეხება სამეურნეო ტყეში, ხე-ტყის მოპოვება ზედა სამეურნეო ტყეში იქნება. კი ბატონო. ჩვენ ვთქვით, რომ თავდაპირველად მაინც გარკვეულწილად იქნება შეიძლება ასე დავარქვათ შეზღუდვები, იმიტომ რომ ტყის საკმაოდ დიდი რესურსი სამწუხაროდ მძიმე მდგომარეობაში გვაქვს ჩვენ. თუმცა ვიცით, რომ 261 სოფლიდან 150-ია მხოლოდ გაზიფიცირებული. ბატონო, როგორ ფიქრობთ, ეს საკითხი ხომ არ გაართულებს კიდევ უფრო მეტად ამ ვითარებას? იმიტომ რომ დღეს მაგალითად მაღალმთიან სოფლებში ვიცით რომ შეშით ტბება მოსახლეობის უმრავლესობა. გარკვეულების რა მოგახსენოთ, იმიტომ რომ რეალურად ეს პრობლემა, რომელიც სამცხე-ჯავახეთში ყოველთვის იდგა და დგას, აქამდე ის გაზიფიცირებაც არ იყო.
ეხლა თუ ახალი იმითის ახალი ის არის აბასთუმანში იწება გაზაფიცირება და ეს ძალიან კარგია იმიტომ რომ საკურორტო ზონაა და უპირველეს ყოვლისა აქ რომ აქ იყოს აქ უნდა შევინარჩუნოთ ტყე ის უკვე მიიღებს საკურორტო სარეკრეციო ტყის სტატუსს და მასში მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი იქნება სპეციალისტების მიერ სანიტარული ჭრის განხორციელება მეტი არაფერი სხვა ჭრა აქ არ განხორციელდება ამიტომ ის პრობლემა რომ აი ასე ვთქვათ მოსახლეობამ რაკნას როდესაც გაზიფიცირება ჯერ არ არის ჯერ არ დაგაზიფიცირება სულაც არ არის ერთადერთი ალტერნატივა ეს მოიაზრება ასე ვთქვათ ცოტა გლობალურ მასშტაბში ბუნებრივი რესურსი ყოველთვის შემცირდება და მომავალში გაცილებით დიდი პრობლემები იქნება სწორედ ეს არის მისი დანიშნულება რომ მომავალში მაინც ჩვენ მაინც შეგვეძლოს ასე ვთქვათ ტყით უკეთესად სარგებლობა და ეკონომიური სარგებლის მიღებაც ვიდრე დაუშვათ ისეთ რეგიონებს რომელსაც ტყეს საერთოდ არ გააჩნიათ აი ტყის კლასიფიკაცია ზუსტად ამას ითვალისწინებს სად რა ჭრა შეიძლება განხორციელდეს დაცვით ტყეში საერთოდ არ შეიძლება განხორციელდეს არ იქნება ჭრა აკრძალული იქნება უხეშად ძალიან დიდი კომპეტენტური კომისია არ დაადგენს რომ აი ეს ხე დაავადებულია და უცილებლად უნდა მოიჭრას აქ ერთეულ ხეებზია საუბარი ანუ დაცვითი ტყეებში იგულისხმება როცა რაღაცა ისეთი დაქანებები და სადაცები ნადგურდება და აღმოცენება თითქმის მინიმალურია კი ბატონო აი იქ გასაზრულია ძალიან კონკრეტულად დაახლოებით 9 ჰექტარი რომელსაც აქვს ტყიანი ფართობი და მე მინდორი იწება ის დაცვით ტყე იქნება იმიტომ რომ ეს მინდორი უნდა გატყიანდეს გასაგებია ტყე უნდა გაშენდეს გასაგებია სამწუხაროდ იწურება ჩვენი გადაცემის რომ ორივეს მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ 5 წელი გვაქვს ბატონო ლევან ვადა იმისთვის რომ საბოლოოდ მთლიანად ამოქმედდეს ეს კანონი თქვენ მაინც სირთულეთ რა გეჩვენებათ აი ამ კანონის ეტაპობრივად ძალაში შესვლის ესე ვთქვათ პროცესში სად ხედავთ თქვენ როგორც აი მეტყევე სირთულეს? პირველ რიგში როგორც წელან აღნიშნეთ, ეს უნდა იყოს კადრები, პროფესიონალი კადრები, საჭიროებს სატყეო დარგის პროფესიონალ კადრებით გაძლიერებას. Но მე ეტაპობრივად გამოჩნდება ყოველის პრობლემები, ის ხარვეზები სადაც არის და ეტაპობრივად ალბათ მოხდება ამის დაძლევაც. დრო გვაქვს საკმარისი ამისთვის. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა იქნება მთავარი სირთულე? დრო, ფინანსები, კადრები, რა სად გაგვიჭirdება მოკლედ როგორ გქონიათ? ამ შემთხვევაში სწორედ აი ეს პრობლემაც თვითონ კოდექსშია უკვე ჩადებული. კოდექსი მაქსიმალურად ავალდებულებს როგორც სახელმწიფოს, ასევე მუნიციპალიტეტს, ასევე იმ კერძო მესაკუთრეს, რათა აუცილებლად გაზარდოს ცნობიერება მოსახლეობაში გარემოს დაცვითი და აბსოლუტურად გამჭვირვალე იყოს მისი სამოქმედო გეგმები. საზოგადოებრივი მონიტორინგი ეს კიდევ ერთი ის არის რომ მოსახლეობა ასე ვთქვათ უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებს და ამ მეტ ინფორმაციის მიღება თავისთავად უკეთეს შედეგს მოგვცემს იმიტომ რომ ტყის გაფრთხილებასაც ვისწავლით იქ ცეცხლის დამთების ადგილებიც კი მონიშნული იქნება სხვაგან არ შეიძლება დამთება მხოლოდ და მხოლოდ ამ მონიშნულებზე და ქცევის წესებიც კი ანუ როგორ უნდა ჩავაკროთ და არ უნდა დავტოვოთ დამთები კი ბატონო თავარი მიღწევა რა იქნება ბატონო ლევან თქვენ როგორ ფიქრობთ აი 5 წლის მერე ეს გამოჯობესება იქნება პირველ რიგში რაზეც სახელმწიფო პოლიტიკაც მაგაზე დგას ტყის მდგომარეობის გამოჯობესება და გარემოს დაცვის კუთხით მისი გამოჯობესება ეს არის ძირითადი აქცენტი ამ ტყის კოდექსის მოვლა აღდგენა და ნებისმიერ კერძო მესაკუთრე სახელმწიფო იქნება მუნიციპალიტეტი იქნება თუ კერები ბიუროკრატიული პირი ზუსტად ეს იქნება ჩადებული რომ უნდა კონდეს ტყის მოვლა აღდგენის კუთხით უნდა იყოს გამახვილებული ყურადღება უნდა მოხდეს ტყების აღდგენა ძალიან დიდი მადლობა კი ბატონო სამწუხარო ჩვენი გადაცემით რომ ამოიწურა როგორც მოვისმინეთ ის რაც ყველაზე მეტი პრობლემაა თითქმის ყველა სოფელში კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთში არის ის რომ მოსახლეობისთვის არის ლიმიტირებული საშეშე და სამასალე მერქანი ახალი ტყის კოდექსი აი ამ ლიმიტს აღარ ითვალისწინებს, ასევე შეზღუდვა, როგორც მოვისმინეთ, ახალი დოკუმენტის მიხედვით, რომელიც ჯერ დამტკიცებული არ არის, არ იქნება არც საძოვრებთან დაკავშირებით, არც ფიჩხის გამოტანაზე, არც კენკრაზე, ანუ ტყით სარგებლობის სხვა ფორმებიც უფრო მეტად მარტივდება. მოკლედ კანონი შევა განსახილველად აპრილში პარლამენტში, საბოლოოდ რა ფორმი დამტკიცდება დოკუმენტი უკვე წლის ბოლოსთვის მაინც გვეცოდინება. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა
გადაცემის სტუმრები იყვნენ სამცხე ჯავახეთის სატყეო სამსახურის მთავარი მეტყე ველევან თედიაშვილი და საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე ნუგზარ თათეშვილი. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვიხილავდით ტყის ახალ კოდექსს და მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის. გმადლობთ, რომ გვიყურებთ.